საგამოფენო სივრცე ამფითეატრი დაკიდული ბილიკი და პანორამული გადასახედი უკვე 2 წელია ოკაცეს კანიონში სამუშაოები მიმდინარეობს. დღეს პროექტის პირველი ნაწილის პრეზენტაცია გაიმართა. ტურისტული კომპლექსის მშენებლობა გრძელდება, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, როდის მიიღებს ის საბოლოო სახეს. ასე გამოიყურება ოკაცის კანიონის პროექტი, რომელიც პრომეთეს მღვიმეს დაუკავშირდება და ერთობლივ ტურისტულ კომპლექსს შეადგენს. ხეობის ფართობი 70 ჰექტარია. ტურისტული კანიონის ახლადაშენებული 740 მეტრიანი კლდეზე დაკიდული ბილიკი პრემიერ-მინისტრმა გახსნა. იმაჩნია, რომ ამ რეგიონის, ამ რაიონის განვითარებისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტურისტული ადგილი, ეს განავითარებს შექმნის დამატებით სამუშაო ადგილებს. ამ კანიონის განვითარებით, როგორც ამ ცენტრის აშენების შემდეგ დაახლოებით 80-მდე ადამიანი იქნება პირდაპირ და არაპირდაპირ დასაქმებული. ოკაცის კანიონის პროექტის განხორციელება 2012 წელს დაიწყო. მოეწყო ვიზიტორთა ცენტრი, საგამოფენო დარბაზი, ადმინისტრაცია, კაფე, ამფითეატრი, კანიონში გამშვები პუნქტი, დაკიდებული ბილიკი, პანორამული გადასახედიც აშენდა. პროექტების განხორციელებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 5 მილიონი ლარი დაიხარჯა. აქ არის მე-19 საუკუნის უნიკალური დადიანების პრეპარკი, რომლის გავლითაც უკვე ხვდებით ამ ოკაცის კანიონზე. აქ არის დაკიდებული ბილიკი, ჯამში დაახლოებით 800 მეტრია, საოცარი სანახაობა. დაგეგმილია ასევე სოფელ გორჩში ინფრასტრუქტურის მოწყობა კუჩხის წყალვარდნებთან. სოფელ გორჩში პრემიერ-მინისტრი მოსახლეობასაც შეხვდა და ის პროექტები გააცნო, რომლის განხორციელებაც მომდევნო წლების განმავლობაში იგეგმება. ირაკლი ღარიბაშვილს მოსახლეობამ დადიანების სასახლის რეაბილიტაციის თხოვნით მიმართა. დადიანის ეს შენობა, რომელიც იყო სასახლე, ისაც გაპარტახებულია. შემონაგო შეგვიძლია დავიწყოთ, რომ ის დაზიანებულია, კიდევ უფრო არ დაზიანდეს. და მე გვირდებით, რომ ამას გავაკეთებთ. მომდევნო წელს იგეგმება ჭინჭქის მიმართულებით 7 კილომეტრიანი გზის მონაკვეთის სრული რეაბილიტაცია. საშუალებას მიცემს როგორც ხონის რაიონს, ასევე წყალტუბოს რაიონს გაუმჯობეს თავისი ინფრასტრუქტურული პროექტი ტურისტების მომსახურების კუთხით. ჯერჯერობით უცნობია, როდიდან დაიწყება დადიანების სასახლის რეაბილიტაცია. ხონის მუნიციპალიტეტში მდებარე ოკაცეს ხეობა კი უკვე ტურისტების მოლოდინშია. აღმოაჩინა, იმოგზაურე და შეინარჩუნე ოკაცის კანიონი. ეს ამ უნიკალური ადგილის მთავარი გზავნილი გახდება.